მოგესალმებით, ძვირფას მაყურებლებო, დაგიბრუნდით და დაგიბრუნდით ისევ ჯეტია ხუთი, თანუ წინა ვიდეო იყო CS:GO-ზე, ხო და ეხა ნუ ტრადიციულად დაუბრუნდი ისევ ჯეტია ხუთით. ხო და ეხა რა მინდა დღევანდელ ვიდეოში გაჩვენოთ, მოკლედ დაგიხსნით. ეხა მე ვარ ადამიანიობის ფორმაში გამოწყობილი. ხო და ვაპირებ ეხა შევაჩერო მატარებელი უკვე ადამიანიობის დახმარებით, ანუ ესე რომ ვთქვა და ნახოთ ესე იგი რა გამოგვივა ამ შემთხვევაში და ანუ ესეთი ტიპის ვიდეო ანუ მოვიძიე ქართული YouTube სივრცეში, ხო და ანუ არავის არ ქონდა საერთოდ განაკეთები, ხო და ეხა გადავწყვიტე გამეკეთებინა მე. ხო და რატომაც არა, ანუ ერთხელ გავაჩერე, ანუ ერთადერთ შემთხვევაში არის ორჯერ გავაჩერე, ანუ ერთხელ ტრევორის დახმარებით გავაჩერე და მეორე შემთხვევაში უკვე ჰალკი დამეხმარა ამ ყველაფერში და მოდი ეხა უკვე ამ შემთხვევაში ვცადოთ ადამიანიობობით და ერთი წუთი სანამ გადმოვიდოდი ეხა ჯერ აქ უნდა გამეკეთებინა მოკლედ რაღაც რაც მინდოდა, ანუ თქვენთვის მეჩვენებინა და გაჩვენებთ ეხა რა ძალა აქვს ანუ ადამიანიობას. ეს ამჯერდება, მაინც ტვინი და ასა აქ, მაგრამ არ აუშავს. და აი ესეთი ძალა აქვს, ანუ ეხა ადამიანებობას, აი ნახეთ, დიდარტ მით შევიძლია, ანუ ავაფეთქოთ ეს მანქანები და რაღაცეები, დავგივართ საკმაოდ ჩქარა, ნუ ამას ვერ დავარტყი, მაგრამ არ აუშავს, ეციც გამექცება ეხა რა თქმა უნდა. ხო, ნუ პანიკა მოიცვა მეგობრებო, აქაურობა და ჯანდავა კიდე ვერ დავარტყი. ეხ საერთოდ დაეცა, მაგრამ კარგი არ აუშავს ეს ნახეთ. როგორ მუშაობენ ეს სახანგრო მანქანები, ვერ გავიგე და მე რატომ ეცემი სულ? რატომ ეცემი? მოდი წავიდეთ სამე სხვაგან, მოგეთ ეს ადგილა სადი. აი მოდი ავიდეთ აი აქ. აი ესე. დავდგეთ აი ამ პროპელერზე. და ხო ანუ ეხა გადავიდეთ აი აქით მხარეს ამ ხიძზე. მედი აქ მაინც არ ჩავარდნევიან ეხა. ცენი პანიკაში და ხო კიდე რა მინდოდა მეგობრებო თქვენთვის მეთქვა, ანუ ვისაც არ გიყურებიათ წინა ვიდეოსთვის, ანუ გადავიღე მე სხვა თამაში, ანუ როგორც ითხოვდით, გადაიღე სხვა თამაში. სულ ჯეტიას რატომ თამაშობ და ესენი სულ რატომ ეჯახებიან ვერ გავიგე? ხო და ანუ გადავიღე CS:GO-ზე ბევრი საყვარელი თამაშია ვიდეო და ანუ ვისაც არ აგაქვთ ნანახი ამ ვიდეოს ბოლოს იქნება და ასევე ამ ვიდეოს აღწერაშიც იქნება და შეგიძლიათ დააჯიროთ ანუ და ნახოთ მოკლედ როგორ თამაშობ Counter-ს, ანუ CS:GO-ს. ხო და ეხა რა, კარგი, ანუ ნახეთ ამ ადამიანიობის შესაძლებლობები ეხა თქვენ და ახლა ის გადაგჩენია, გადავინაცლოთ ანუ უშუალოდ აი აქ. მაგრამ სულ ძირითადად აი ამ ლიანდაგეზე რატომ აუ ტელეპორტირდები, არ ვიცი, მოდი ეხა ავირჩიოთ აი ეს ტერიტორია მატარებლის შესაჩერებლად. ცუდი ტერიტორია მირჩევია მეგობრებო, აქ გვირაბი ყოფილა, ხო და გვირაბი ეხა მე არ მაწყობს არანაირად. ნუ კარგი, ერთი წუთი მოდი მე მგონი იქით ხარეს. აჰა და უკვე მატარებელიც მოდის, კარგი. დავარტყათ ეხა ჩვენ ამ მატარებელს, ნახოთ რა გამოგვივა. ვაიმე, იმედია ეხა გავაჩერებთ. ჩანდება. აჰა, მეგობრებო, დაგიბრუნდით, გადმოვედი უკვე აქეთ მხარეს, ანუ ეს ადგილი არისო ისეთი, ანუ როგორიც მე მჭირდებოდა და გამომადგენდა. ეხა მატარებელს უნდა დავარტყოთ ცოტათი გვერდიდან, რადგან ანუ ნახეთ ამას. მოდი ამას დავარტყოთ ერთი, ეხა თუ შეძლებ და გამოგვივა, რა თქმა უნდა, ჭანდაბა არა. არ გამოგვივიდა, ანუ მჭირდებოდა ეს ადგილი, იმიტომ რომ ცოტა გაშლილი უნდა იყოს ტერიტორია იმისათვის, რომ მე ეხა გვერდიდან დაუდგე ესე მატარებელსა, გვერდიდან დავარტყა და ხო, ანუ სწორედ მაგიტომ შევიცვალე ტერიტორია და დაველოდები ეხა როდის ჩამოივლის აქეთ მხარეს უკვე მატარებელი. ნუ ძირითადად იქით ამ ხრიდან მოდის ხოლმე. სულ და ანუ როგორც ყოველთვის და ეგრე ხდება, ისევ აი აქეთ ამ ხრიდან წამოვა ეხა დიდი ალბათობით. ხო და ჩვენ ეხლა ის გადაგვჩენია დაველოდოთ ამ ყველაფერს. და ნახოთ ესე იგი ერთად როგორ განვითარდება მოვლენები. კარგი, ხა რა შვება ეს მატარებელი ამდენ ხანს? ნუ პარაშუტი მეტი აღარ გვაქვს პრინციპში, მაგრამ პარაშუტი აღარც გჭირდება, ანუ რა შემჭირდება პარაშუტი? ისედაც ანუ უსაფრთხოდ ვეშვები ძირს და სა ჯანდაბაში ეს მატარებელი ამდენ ხანს? კარგი, მოდი წავიდეთ ცოტა უფრო ახლოს მივიდეთ. არც ეხა წამოვა? აი მეგობრებო, წამოვიდა როგორც ხედავთ. მომიძია ეხა დალოდება რაღაც სამები, ისეთი დიდი დრო არ გასულა რაღაც ძალიან და კარგი. სადოთ ეხა მოდი ჯერ წინიდან დავარტყათ.
ჟანდა კიდევ ვერ დავარდა წინ და მაგრამ არაუშავს მოდი კიდე ხელ ახლა აი კიდე ერთხელ გადმომიმაცვლე ცოდათი წინ და ჟანდა ხელი რომ უნდა დამერტყობე მაგ დროს დამეჯახა და აი ამიტომ ჭირდებოდა ესე იგი ეს გაშლილი ადგილი უნდა დავარტყა აქეთან მხრიდან აი ეს და ჟანდა საერთოდ არაფერი არ გამოგვივიდა უშედეგოდ კარგი მოდი კიდე ერთხელ უშედეგოდ ვეცადეთ ამ ჩვენ ახლა მეგობრებო ამ მატარებლის შეჩერებას ეს რაღაც ცოტათი განსხვავებული მატარებელი არის ანუ წინა მატარებლებს მეგობრებო ქონდა ვაგონები უკან მომული და არა აი ესეთი რაღაც საწყობებისავით რო არის პატარა გადაჭრილი ვაგონები ეგეთები არ ქონდა ნამდვილად ხა და კარგი კიდე ერთხელ ცადოთ აჰა კიდე არ ქნა ეს უკვე ჩემი ბალი აღარ არის ახლა კამერა საწავი და სადგავარი და ვერ გავიგე კარგი ესეთი ახალი იდეა მომივიდა ახლა და ანუ ამ მონაკვეთს აქ ამოვჭრი და გაჩვენებთ ანუ რა იდეაც მომივიდა დაგიბრუნდით მეგობრებო და ახლა ვე გაჩვენებთ ანუ ისი ჩვენებაც მინდოდა თქვენთვის ნუ ერთი წამი არა ახლა მოდი დაბრუნდები აი აქით მხარეს და გაჩვენებთ ჯერ რა არის ეს ანუ რა ძალაში ვძინე ახლა ჩემს პერსონას და რა მინდოდა ანუ თქვენთვის მეჩვენებინა ახლა კარგი წამოდი აბა არა აი აქი წამოვიდეთ ანუ თუ დაინახეთ ახლა რაღაცები გაიყარა ჰაერში და ახლა ვე გაჩვენებთ ანუ რა შეუძლია ამას აი ესეთი რაღაც შეუძლია აი დააკვირდით აი ესეთი რაღაც შეუძლია მეგობრებო დააკვირდით აჰა აი ნახეთ თქვენ თვითონაც რა ხელა ძალა აქვს ანუ ამ რაღაც ხელი საწევას თუ რაც არის მოკლედ და კარგი საწავიდა ახლა ჩვენი მატარებელი ანუ აქ იყო და გაგვასრო თუ რა ქნა აუ მე მონი ჩაგვიარა მაგრამ კარგი არა უშავს მოდი ეს მოტოციკლისი ძალიან ვერს გადაოს აქ და ჯობია შევაჩეროთ აი ესე წამოვიდეს ჯერ აქამდე მოდი აბა მოდი ეხა გაჩი აი ეხა შეჩერდება ну ასე რომ გავაკეთო ეხლა რომ დაველოდო ეს мотоцикли შეიძლება ავიდეს ვაფშე ძალიან მაღლა და ისინიდან ძალიან დიდი სიჩქარით ჩამოეშვას მოკლედ აი ესე ქვემოთ ანუ ადამიანი მოუკალით მაგრამ мотоцикли დარჩა ისე ვისე როგორც იყო აქამდე და ნახოთ აბა თუ იმუშავს კი იმუშავა კარგი ნუ არა აქვს ეხლა ისეთი დიდი მნიშვნელობა ამ мотоциკლების მუშაობას და არ მუშაობას მთავარი ეხლა მატარებელი წამოვიდეს აქ იყარეს და ავა ფეთქოთ როგორმე შევძლებთ ანუ ადამიანობობით მატარებლის აფეთქებას. ნუ ჰალკი ყველაზე ძლიერი არის მეგობრებო, როგორც იცით უკვე ჩემი ვიდეოებიდან, როგორც ნახეთ, რა ხელა შესაძლებლობა აქვს მოკლედ ჰალკს და რა ხელა გავლენა აქვს, ანუ ჩეტია 5-ის და რა ხელა ანუ გავლენა აქვს ჩეტია 5-ის ინფრასტრუქტურასთან, ანუ ჰალკის ზალეს ხო და სად არის ახლა ეს მატარებელი ამდენს ვერ გავიგე. ეგრე შეიძლება მეგობარო? სად ახარ აბა სად ხარ? ნუ არ ჩანს ეს მატარებელი რა უნდა ვერ გავიგე. აი რა. ნუ აქეთ ხარ ეს არ უნდა წამოსულიყავი აი. მიცოდი ახლა მატარებელი რომ წავავიდო და აქეთ ხარ ესა კარგი იმოდი ჩვენ გავასროთ ახლა მატარებელს ჯერ და დაველოდოთ ცოტათი აი იქით ხარ ეს. ხო და მე უკვე ჩაუტაროთ ჩვენი ჯადო თუ რასაც აქეთ ეს მოკლედ ადამიანიობობა და წავედით და დაველოდოთ აი აქ. ახლა უგინდა. მოგვიახლოვდეს, უნდა მოვიდეს უფრო ახლოს ჩვენთან და და მოდი ცოტათი. აი ესე გავიწევი რომ არ დაგვიმართოს ის რაც. აქამდე დაგვიმართა და არაფერი? არაფერი არ ქნა მეგობრებო. რატო არის ესეთ რაც ვერ გავიგე. არაფერი არ ქნა საერთოდ. ანუ დავაჭირე იმ ენერგიის მოზღვევას რაც არის მოკლედ და წესი და რიგი თქო უნდა აფეთქებულიყო. მაგრამ არა. როგორც ნახეთ, ანუ ჰალკს შეუძლია მატარების შეჩერება მხოლოდ და კიდე იმ ტრევორს. კარგი, დაგიბრუნდით მეგობრებო, ეხა და ესე იგი, ბოლო იმედი დაგჭა ეხა ჩვენ, ანუ უნდა დავალაგო ამ მატარების თავზე, ანუ ის დინამიტები, რომლებიც დავალაგე, მაშინ, როდესაც ტრევორით ვცდილებდი მატარების შეჩერებას, ხო და ეხა გავიმეოროთ იგივე მეთოდი. ანუ თუ გამართლებს ადამიანი ობობის შემთხვევაში წავედით, აბა წავედით ჩვენ და მოდი მატარებელს შემოვახდეთ. აი სად გადის გვირაბი? ჩანდაბა, აი აქ გადის გვირაბი. შემოვახდეთ აი ესე აქედან. მიდი აბა. გამოდი მატარებელო. აჰა. მატარებელიც გამოვიდა და ჩვენს თავზე ვართ თითქმის. კარგი რა. აიც თავზე ვიქნები ახლა. არა, აქ სამი ჩემთვის ესეთი დიდი ნიშნები ახლა ჩამოვადელები თუ არა და კარგი ეს მოტოციკლი დავტოვოთ აქ. ჟანდაბა ვიცი ეხა რომ წაიწეო და
ხანს ვაპირებდი, ახლა ეს არც აიქცეს საკუთო და სად ვარ? აჰა. აქა ვარ და ახლა ის რა დაგჩენია, ანუ დავითრიოთ ჩვენ იარაღები. ესე დავითრიოთ მოდი ჩვენ იარაღები და დავალაგოთ ახლა აი აქ. როგორც ვალაგებდი ხოლმე. ჯანდაბა, რატო მაგდეს? ეს ვერ გავიგე, აჰა. პროპელერი მოდი აქ. ამ პროპელერზე დავალაგოთ 3. ეყოფა, სულიად საკმარისი არის. აქეთ ამ პროპელერზე დავალაგოთ იგივე რაოდენობა. აი ესე, ეს მეორე. და აჰა, ესეც მესამე. და მოდი ამ პროპელერზე იყოს შედარებით ნაკლები, ანუ 1 და აქეთ მეორე და 1-იც მინდა კიდე კაბინის თავზე რომ გავუკეთო. აი ეს. აჰა. მეორე კიდე არი აქ. აი ესე. მოიცა მეგობარო, რატომ ფრიეგრი ვაზროთ ვერ გავიგე. აი ასე. კარგი ბიჭი ხარ, წავედი, თავად წავედი ჩვენ. აი ესე და ნახოთ. ვერა? კარგი რა. ვერ შევაჩერეთ მეგორე, რომ ატარებელი მაინც. კარგი, არა უშავს, ანუ როგორც ნახეთ ადამიანობას, არ შეუძლია ამატარებელი შეჩერება. არც თავის საკუთარ ძალებით, არც მოგლედ დარტმის ძალით არ შეუძლია ეს გააკეთოს. ნახეთ. რამხელა ის აქვს, ანუ აფეთქების ძალა, მაგრამ მაინც არაფერი არ გამოვიდა. ხო და ნუ მოკლედ არც დინამიტით გამართლდა ჩემი მოლოდინელი. ხო და ნუ მეგობრებო, დაგემშვიდობებით. მოკლედ მე აი აქ ამ ტერიტორიიდან უკვე ამ ტერიტორიიდან ძალიან ბევრჯერ დაგემშვიდობეთ და ესეც კიდევ ერთხელ. ხო და ნუ მოკლედ იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო და თუ ასე არის დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, დააჯერეთ ზარის ნიშანს, ასე არ დაგავწერთ გამოიწეროთ ჩემი მეორე არხი, რადგან იქ ვაპირებ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო დავდო. ისეთი ვიდეო არისო, ანუ ყველას დაგაინტერესებთ და ყველას გაგიჩნდებათ სურვილი, მოკლედ იმ ვიდეოდან გამომდინარე გააკეთოთ ის, რასაც მე ვიტყვი, ანუ შემდეგ ვიდეოში, ხო და? ნუ ეს რაღაც ინტრიგა შემოაგდე ახლა თქვენთან, მაგრამ არა უშავს. ხო და არ დაგავწერთ რა თქმა უნდა სულს ვიდეოს ნახვაც. ანუ საკმაოდ ცოტა ნახვა აქვს, რასაც არ მოველოდი ნამდვილად. მეგონა რომ ანუ იგივე რაოდენობის მაყურებელი ნახავდა იმ ვიდეოს, როგორც ახლა ჯეტია ხუთს უყურებთ, მაგრამ ანუ არ გამართა არც ეგ მოლოდინი, როგორც ამ ადამიანობაზე არ გამიმართლა და ხო, ანუ უყურეთ იმ ვიდეოსაც, თუ მოგეწონებათ ისიც დალაიქეთ და ხო, ნუ პრინციპში მეტი აღარაფერი მაქვს სათქმელი. თუ კი რაიმე შეკითხვები გიქნებათ, შეგიძლიათ მომწეროთ ჩემს Facebook-ზე, რომელიც იქნება ვიდეოს აღწერაში. ახლა კი დაგემშვიდობებით მოგლენ მეგობრო. ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე.